რა შეიძლება იყიდო 200 ლირაში თურქეთში, ალანიაში? შაურმა, თურქული დონერი. ნახოთ თუ რა მოყვება ამ დონერს 200 ლირაში. აირანი, საწებელა, წარე, ასევე საწებელა მეორე, აქაური ფირმული დამატებით სოუსი აქვს და მწარე წაკა. ეს ყველაფერი არის 200 ლირაში. სულ რაღაც 11 ლარში ქართულ ფულზე ვთქვათ. ეხლა ვნახოთ როგორი გემრიელია. აი ესე გამოიყურება. ეს არის ქათმის შაურმა. ვამატებთ სოუსს და ვსინჯავთ. წავიდა. ვაიმე, ვაიმე. ძალიან გემრიელია. ეს ხო გემრიელია და ეს სოუსი გემოს კიდე ხუთჯერ მეც უმატებს და ესეთ გემრიელს ახდენს. და კარგად თქვი. მმ. უგემრიელესია. რატო ჩაიციკლე? და დავაყოლოთ აირანი. ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას. გაგიმარჯოთ. ბოლომდე. ეს არის მწარე, ამიტომ მწარეს მე არ ვჭამ და მწარეს არ შევჭამ, მაგრამ ვიცი, გასინჯული მაქვს, რომ ძალიან გემრიელია. აი ეგრე შეგეძლიათ 200 ლირაში დანაყრდეთ გემრიელად თურქეთში, გემრიელი შაურმით. ეს მაგარია.